საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აჭარაში სასტუმროების შეფერხებულ მშენებლობებს ეხმაურება. ორგანიზაციამ ჩატარებული კვლევისა და ოფიციალური დოკუმენტაციის ანალიზის შედეგად დაადგინა, რომ ხშირ შემთხვევაში სამშენებლო პროცესი შეფერხებული, თუმცა შეწყვეტილი არ არის. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელთა განმარტებით, მშენებლობის ვადები ყველა კომპანიას დარღვეული აქვს, როგორც წინა, ისე მოქმედი ხელისუფლების პირობებში. ჰოლიდეი ინის, კემპინსკის სასტუმრო, რეინას ბრენდის სასტუმროების განთავსების ვალდებულება არც ერთ ინვესტორს ხელშეკრულებით ნაკისრი არ აქვს. ტრამპ თაუერის და სასტუმრო პონტოს მშენებლობაზე აჭარის მთავრობა ინფორმაციას საერთოდ არ ფლობს. ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო საკუთრების უფლება მხოლოდ ერთ კომპანიას ჩამოერთვა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო მოუწოდებს მოქმედ მთავრობას დააწესოს ეფექტიანი კონტროლის მექანიზმი და ადგინოს კონკრეტული კრიტერიუმები, რათა თავიდან აიცილოს საინვესტიციო პროექტების გაჭიანურება. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს პოზიცია იხილეთ მომდევნო გამოშვებაში. კონკრეტულ ვალდებულებებში მათ მითითებული არ აქვს, რომ ისინი შემოიყვანდნენ საქართველოში კონკრეტულად და კონკრეტულად ბათუმში ამა თუ კონკრეტულ ბრენდს. მეორე, რაც შეეხება ტრამპ თაუერისა და სასტუმრო პონტოს მშენებლობას, აჭარის ფინანსისა და ეკონომიკის სამინისტროში განაცხადეს, რომ ამ კონკრეტული პროექტის შესახებ მათ ინფორმაცია საერთოდ არ აქვს. უწოდებთ მთავრობას, რომ დაადგინოს ეს კონკრეტული კრიტერიუმები, განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება პირდაპირი ფორმის მიყიდვის გამოყენებას.